Sagrajus rayonis sopel Ior Mughaloshi sajero skolis akhali shenoba gaixsna tanametrove standardebis shesabamisi sasalo datsesebuleba 1300 mosavlezia gatruli skolashi dgeidani funktsionireps kartul azerbaijanuli biblioteka kompyuteruli da samedicino otakhebits akhla dashenebuli skolis gaxsnas ganatlebisa da metsnierebis ministri Tamar Sanikidze daestro detalebi nakhet Tia Alaverdashvilis da Pate Jaculianis reportajshi kakhetitan Ехла михария რომ დილით რომ ავდგები მელოდება ლამაზი სკოლა ლამაზი კლასი ეს ჩემთვის мотиваციაა რომ უფრო მეტად ვისწავლე კიდევ სამაიას მსგავსად სწავლა უმძიმეს პირობებში სოფელ იორმუღალოში მცხოვრებ 1200-ზე მეტ მოზარდს უწევდა იმის გამო რომ ათეული წლების წინაშენებული სკოლა მოსწავლეთა რაოდენობას აღარ შეესაბამებოდა უფროსი კლასელებისთვის გაკვეთილები სკოლის შენობიდან რამდენიმე კილომეტრით დაშორებულ დაქირავებულ ფართებში ტარდებოდა იორმუღალო სკოლის მოსწავლეების და პედაგოგების ამბობენ, რომ შენობები, სადაც სასწავლო პროცესი მიმდინარეობდა, სიძველისგან იმდენად ამორტიზებული იყო, რომ ნალექიანი ამინდების დროს გაკვეთილების ჩატარება შეუძლებელი იყო. წვიმის დროს ჯერიდან წვიმა შემოდიოდა ოთახში, ქარის დროს ფანჯრიდან ქარი შემოდიოდა ოთახში. გარდა ამისა ძალიან ბევრი ბავშვი რომ იყო არ დავეტოვოდით სკოლაში და ორი სხვა ადგილზე დავიქირავეთ. სკოლა იყო ავარიულ მდგომარეობაში, ამის გამო გვიწევდა შენობის დაქირავება, სადაც ბავშვებს უწევდათ კილომეტრის მანძილზე სიარული, ეს რა თქმა უნდა ისახებოდა მათ სასწავლო პროცესზე და ხარისხზე. სოფელ იორმუღალო საჯარო სკოლის ახალი შენობა დღეს განათლების და მეცნიერების მინისტრმა თამარ სანიკიძემ გახსნა. ევროსტანდარტების შესაბამისი სასწავლო დაწესებულება, რომელიც უახლესი ინვენტარითა და ტექნიკითაა აღჭურვილი, სკოლას მთლიანად აკმაყოფილებს. დღეიდან სასწავლო დაწესებულებას ექნება ბიბლიოთეკაც, რომელშიც უკვე განთავსებულია როგორც ქართული, ასევე აზერბაიჯანულ ენაზე გამოცემული ლიტერატურა. 2013 წლიდან პრიორიტეტად დავისახეთ და დავიწყეთ ინტენსიური მუშაობა იმისათვის, რომ რაც შეიძლებოდა სწრაფად მოგვეხდინა იმ ძირითადი ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია, რომელიც პირდაპირ ოგითხრად აფერხებდა სასწავლო პროცესს. დღეისათვის ბევრად უკეთესი სურათი გვაქვს, დაახლოებით 1500 სკოლის ნაწილობრივი რეაბილიტაცია დასრულებულია. 13 საკლასო ოთახი დაემატება დღეიდან. ინვენტარი სრულიად საკმარისი აქვს, ყველა დონის და ყველა საფეხურის მერხები, ახალი დაფები, კომპიუტერული ოთახი ყველა ბავშვისათვის და პედაგოგისათვის არის ხელმისაწვდომი. იორმუღალო სკოლის მოსწავლეებმა დღესვე მინისტრისგან საჯარო დაპირებაც მიიღეს, რომ მომავალი სასწავლო წლისთვის სკოლის ეზოში თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი სპორტული მოედანიც მოეწყობა.